ბატონო საზარ, საინტერესო არ ასურჩებთ ადამიანს, ვინც თქვენ პოსტს დაიკავებს. ძალიან ხშირად იყო თქვენი მინისტრობის დროს სხვადასხვა ციხეებში ბუნტი, ძალიან ხშირად იყო არეულობა. თქვენი აზრით, რით იყო ეს გამოწვეული და როგორ ფიქრობთ, აი რა შეცდომა ჰქონდათ და რა შეცდომა არ უნდა გაიმეოროს ადამიანმა, რომელიც თქვენ შეგწვით? ჩამჩულო კითხვას არ დაგისვამ, თორემ გითხავდით. ბუნტი როდის იყო თქო, არც ერთი ის. Ну, ბუნტი პირობითად ნათქვამია, არეულობა შეიძლება იყოს. არეულობა იქნება ადამიან შიმში 10000 პატიმარში ერთი კაცი მაინც რომ შიმშილობდა, ესეთი რამე არ ესეთი დღე არ იქნება. სოფლის ნებისმიერ ციხეში ესეა და საქართველოს ესეა ბუნებრივია. ისე მაგრამ მე შემოდი სხვა რამებზე ვილაპარაკოთ. ამ ხნის განმავლობაში არ ყოფილა გაქცევის არც ერთი მცდელობა და არც ერთი გაქცევა. თითქმის 2 წლის განმავლობაში, მაშინ როცა ვერ აიღებთ ვერც ერთ წელს და აგერ წინმდებს უზარმაზარესია, როცა რამდენიმე მცდელობა ან გაქცევა არ ყოფილიყო მთელი ამ წლების განმავლობაში, რაც ჩვენამდე იყო. ეს არის ძალიან სერიოზული სიმპტომი, რაზეც შეგვიძლია თამამად ვილაპარაკოთ. ის შიმშილობები მასობრივი რაც ხდებოდა ხოლმე, ის არ იყო მემართული სისტემის წინააღმდეგ, ის იყო თქვათ რაღაც გარკვეული მოთხოვნები, თქვათ სიტყვაზე რომ ადამიანთა რაღაც ნაწილს არ შეეხო ამნისტია, ან ადამიანთა რაღაც ნაწილი ეთხოვდა მათი საქმეების გადახედვას, ან იმ ან დანიშნეს დირექტორი, რომელიც მათ უბრალოდ არ უნდოდა. ბატონო? ან დანიშნეს დირექტორი, რომელიც ხელისუფლების დროსაც იყო და არ უნდოდათ მათ ეს ადამიანი. ციხის არა, ასეთ რამე არ ყოფილა, რომ ეგ იყო პირველ დღეს, როდესაც დაინიშნა დირექტორი 2012 წლის ოქტომბერში ბატონი აბურჯანია, რომელიც მოვიდა პოლიციიდან და უბრალოდ მან დაუშვა შეცდომა ძალიან ესეთი დაგხვდა სისტემა, რომელიც იმართებოდა მაყურებლებით პირდაპირ ვთქვათ. ეს იყო ნაციონალური მოძრაობიდან გადმოყოლილი და ამან უთხრა, რომ მაყურებელი დღეიდან აქ არ იქნებაო და ამას მოჰყვა ეგ გარკვეული არეულობა, რომელიც მართლა 2-3 დღეში დაწნარდა, მაგრამ მაშინაც თუ გახსოვთ, შედიოდნენ მაშინდელი მონიტორინგის საბჭოს წევრები, გამოდიოდნენ და ამბობდნენ, რომ შიგნით სიტყვარია და გარეთ იყო კივილი და ხივილი, თითქოს შიგნით რაღაცა ხდებოდა, მაშინ თორემ რეალურად არაფერი არ ხდებოდა. ანუ ყოველთვის გაცილებით მეტად ხუხდა, ვიდრე წვიმდა, სინამდვილეში არაფერი არ ხდებოდა. როცა ვლაპარაკობთ მდგომარეობის შეცვლაზე, 11 ჯერ შემცირდა სიკვდილობა ციხეებში, თუ შარშანდელ წელს შევადარებთ 2 წლის წინანდელ და 3 წლის წინანდელ მდგომარეობას. 11 ჯერ შემცირდა, მაშინ როცა პატიმრების რაოდენობა შემცირდა, ვიცით, 11 ჯერ არა შემეშალა, 7 ჯერ შემცირდა. შეიძლება პატიმრების რაოდენობა შემცირდა 2 ჯერ დაახლოებით. ეს ძალიან თვისობრივი გარღვევაა, მაგრამ თუ ავიღებთ წლევანდელ წელს, წლევანდელ 6 თვეს და შევადარებთ შარშანდელ 6 თვეს, კიდე 30% შემცირდა სიკვდილობის მაჩვენებელი ყოველ 10000 პატიმარზე გათვლით. ეს წარმოუდგენელი ციფრებია და ძალიან სერიოზული წინსვლა. ეს არის წინსვლა იმ მაჩვენებელი იმისი, რა გარღვევასაც ჩვენ მივაღწევთ. 30 ჯერ შემცირდა პატიმრების 30% შემცირდა პატიმრების საჩივრები, ეს სახალხო დამცველის ანგარიშია და არა ჩვენი, და 60% შემცირდა საჩივრების რაოდენობა. მაგრამ სასარ, მე უბრალოდ მაინტერესებს, ეს არის ციფრები, რომელზეც შეგვიძლია ვილაპარაკოთ. მე მაინტერესებს, მაპატია 2 წუთი კიდე დავამთავრებ. 11 ჯერ შემცირდა ტუბერკულოზის გავრცელება და ახალი ტუბერკულოზის გამოვლენის შემთხვევები, მაშინ როცა პრაქტიკულად ტუბერკულოზის პროგრამაში ჩართული პატიმრების აბსოლუტურ უმრავლესობა განიკურნა, დაიწყეთ C ჰეპატიტის კურნალობის პროგრამა, რომელშიც 262 ადამიანი არის ჩართული და აქედან 260 ადამიანს სამი თვის გასვლის შემდეგ აღარ აღენიშნება სისხლში, აღარ აქვს პრაქტიკულად ვირუსი, ხოლო 2 ვირუსი ჯერ კიდევ აქვს, მაგრამ იმდენად ნაკლებია მისი მათი რაოდენობა, რომ პრაქტიკულად შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ 100%-იანი განკურნება გვაქვს და ეს პროგრამა ძლიერდება. აი ეს მაინტერესებს, აი რას ურჩევთ ადამიანს, რომელიც თქვენ შეგცვლით? რა შეცდომა არ გაიმეოროს, თუნდაც იმიტომ, რომ მასაც სამჯერ არ გაუჩნდეს სურვილი, რომ დატოვოს ეს პოსტი? ნებისმიერი ადამიანი აქვს თავისი ხედვა, თავისი გზა, თავისი მეთოდი, ბუნებრივია, ამიტომაც ხადია გარკვეული ცვლილებები აქ იქნება, ეს არის ძალიან ბუნებრივი. თუმცა მთლიანობაში ის, რაც ჩვენ გავაკეთეთ, ეს არ არის ჩემი მიღწევა, ეს არის იმ დიდი გუნდის მიღწევა, რასაც ქვია ქართული ცნების გუნდი, რასაც ქვია ის გუნდი, რომელიც აქ არის, და ბუნებრივია ახალი ვინც მოვა, ის გააგრძელებს იმ გზას. ეს არის ჰუმანიზაცია, ეს არის წესრიგის დამყარება და წესრიგის დამყარება ძალადობის გარეშე, ეს არის ზრუნვა ადამიანებზე, მათ და ამ აზრუნვაში გულისხმება თუნდაც იგივე C ჰეპატიტის პროგრამა, რომელიც არ არის ნამდვილად ჩემი და მხოლოდ ჩვენი გუნდის პროგრამა, ეს არის მთელი ჩვენი პროგრამა. ის ორი ახალი საავადმყოფო, უახლოესი საავადმყოფო, რომელიც გაიხსნა და რომელიც ერთ-ერთი საუკეთესოა დღეს ქვეყანაში არსებულ საავადმყოფოებს შორის და სამოქალაქო სექტორს უწევს
რაქვია მეტოქეობას, ის ახალი მიდგომები, რომელიც პრობაციაში დაინერგა და რომელიც ადამიანთა რესოციალიზაციას ისახავს მიზნად და ამაში ჩვენ გარდა იმისა, რომ ძალიან ბევრს აკეთებს ჩვენი სამინისტრო, ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობ მეგობარ უწყებებთან, როგორც არის თქვა იუსტიციის სამინისტრო, პირველ რიგში სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო. ბატონ სოზარ, ადასტურებთ თუ არა გავრცელებულ ცნობას, რომ შესაძლოა ლევან იზორიამ დაიკავოს? არა, თუ არის კანდიდატურებზე, თუ შეგიძლიათ რომ ცნობილია, მაგრამ ამას პრემიერ-მინისტრი თვითონ გამოაცხადებს, ჩვენ მქონდა გუშინ. ანუ უკვე გადაწყვეტილია კანდიდატურა? ყოველ შემთხვევაში გუშინ მქონდა ლაპარაკი და პრემიერ-მინისტრს აქვს მოაზრებული ადამიანი, ვინც ამ შემთხვევაში